და განსაკუთრებით მინდა მივესალმო მათ ღირსეულად გაიარეს, ღირსეულად იმსახურებთ და ემსახურებით ჩვენ სამშობლოს, ოჯახის წევრებს, დედებს, მამებს, ძმებს, დეებს. მადლობა თქვენს ოჯახებს. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. ვიმყოფებით რვაკვირიან საბრძოლო კურსზე, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა კურსებს, როგორიც იყო სამედიცინო, ტოპოგრაფია, საინჟინრო, საცეცხლე მომზადება. ეს ყველაფერი წარმატებით დასრულდა. რვა კვირის განმავლობაში ვიმყოფებოდით მანავის ბაზაზე. გავიარეთ ბევრი საინტერესო პროგრამა და კმაყოფილი ვარ. ხალისი, ინტერესი და მოტივაცია გამიმყარდა და უფრო მტკიცე გახდა ამ ყველაფრით. დღეს დასრულდა საწყისი საბრძოლო მომზადების პროგრამა, BCT პროგრამა. პროგრამა დაასრულა 97 სამხედრო მოსამსახურემ და მიიღო ფიცი. სამხედრო მოსამსახურეები, რეკრუტები გადანაწილებულები იქნებიან სარდლობის მასშტაბით. პროგრამის განმავლობაში მსმენელებმა გაიარეს სხვადასხვა მოდულები, სამხედრო მოდულები და შესაბამისად მიიღეს შესაბამისი ცოდნა და გამოცდილება.